Apirebs tu arăt dasaleti Bidzina Ioanișulis da sancțirebas. Kitva mas shemdeg gachinda rats kartuli otsnebis damputznebel shveitsarulma bankma tranzaktsiebi shoupherkha. Dges ki gairgva rom sabanko gadaritsqobis garda qopil premier-ministrs khonebis gadaadgileba sheezghuda sheertebuli shtatebidan Didi Britanetidan da Germaniidan. Informatsia media misi advokatisgan gaigo, rogorts Viktor Qipianis mier sazogadoebrevi mauzqebristvis mitsemuli ganzxadebidan irkveba. Ioanișulma Londonidan da New Yorkidan qutnili khelonebis nimushebis gadaadgileba ver sheezlo. Germaniidan ki ახალი ვერტმფრენის გაყვანა. Bidzina Ivanishvili's advocate, Shekhnul Sheperkhebebs, Credit Suisse, Sabanko Jgubtan, Ivanishvili's mimdinare Davis fondze tsarmoshobil saeqro faktebs utsodebs. David Qipiani aghneshnavs, rom arts erti es garemoeba aghneshnul davastan da organizatsia Credit Suisse-tan kavshirshi araa. Iuristis tkmit damatebit komentars am sakitkhan dakavshirebit Ivanishvili's sagangebot dagegmili preskonferentsiis gzit gaaketebs. Baton Ivanishvili's gargoyuli sheperkhebebi sheekhmna Londonidan da New Yorkidan khelovnebis nimushebis droul da sheuperkhebel gadaadgilebashi. Tsarmoknili sheperkhebebi, romlebits shedarebit iolad gadailakha New Yorkshi, kholo upro rtulad Londonshi, sabolod gadaichra samartlebrivi da sva arkhebit. Aseve droshi utsnaurad emtkhova Baton Ivanishvili's mier Germaniashi, zvelis chabarebis sanatslot shezenili akhali vertmfrenis sakartveloshi chamoqvanasan dakavshirebul gartulebas. Mashin, rodesats is martis dasasqishi unda qopiliqo Tbilisi, realurad მისი ჩამოყვანა შუა აპრილში მოხდა, თუმცა ეს ხელოვნურად შექმნილი პრობლემა ბატონ ივანიშვილის მიერ იურიდიული გზებით მოგვარდა. ბატონ ივანიშვილის პოზიციაა, რომ კრედიტ სუისთან ყველა უთანხმოება ასევე სამართლებრივი გზებით უნდა გადაიჭრას და ამ მიზეზით პროგრესიც უკვე თვალშისაცემია. Bidzina Ivanishvili-stvis shekhmnili es barierebi opozitsias imis tkmes saputzvels adzlevs, rom saertashorisso partnerebi misi sanktsirebistvis emzadebian. Equs khelisuflebis oponentebs kartuli otsnebis liderebis panikuri ganzxadebebits umqarebt. Amboben, rom martveli partiis liderebis gamosvlebshi antidasavluri ganzqobebi ikitxeba. Ეს აშკარავს ქართული ოცნების მორიგ ტყუილს. Მთელი წლების განმავლობაში კობახიძე და მათი გუნდი საზოგადოებას უმტკიცებდა, რომ ბიზინა ივანიშვილი პოლიტიკიდან წასულია. თუ ის პოლიტიკიდან წასულია და სარგებლობს რიგითი მოქალაქის სტატუსით. Მაშინ რატომ არის ეს თემა მართველი პარტიის დღის წესრიგის მთავარი საკითხი? ფაქტია, რომ ქართული ოცნება მზად არის იმისთვის, რომ ქვეყნის ინტერესები და ქვეყნის უსაფრთხოება, ქვეყნის იმიჯი დააყენოს საფრთხის ქვეშ, თუ საქმე ეხება ბიძინა ივანიშვილის ქონების დაცვას. ჩვენი პოლიტიკური უბედურება არის, რომ ეს კაცი თავს დაიღუპავს ბოლოს. Ამასობაში ჩვენ ქვეყანას აზიანებს რეზულტატი, ჩვენ არ შეიძლება ველოდოთ იმას, როდის დადგება ის შედეგი, როცა უყურებ, რომ შენი ხელისუფლება ამ ქვეყანაში ბედავს და საკუთარი ისტერიკის გამო ღიად იძახის უკვე არა ოპოზიციაზე, არა უკრაინის მთავრობას და ზელენსკიზე, არამედ მთლიან თავისუფალ სამყაროზე შეერთებული შტატების მეთაურობით, რომ ისინი თურმე გვებრძვიან და იმეორებს ამ ბოდუას მავნებლს, რომ თურმე მათ ჩვენი ომში ჩათრევა უნდათ. Ქართული ოცნება კი ბიძინა ივანიშვილის დასანქცირებას გამორიცხავს და ფაქტების მიღმა გარკვეული ძალების კოორდინირებულ მოქმედებას ხედავს. მართველ პარტიაში დღესაც თქვეს, რომ ამ ყველაფრის მიზანი ქვეყნის ომში ჩართვა. Bidzina Ivanishvili არის პარტიის დამფუძნებელი და ადამიანური, ასე ვთქვათ, დამოკიდებულება რო არსებობდეს, ეს თავისთავად არის ლეგიტიმური. არ ვიცი, როგორ შეიძლება აქაც კი მოახერხოს ვიღაცა სპეკულაციებს შესვლა, მე არ ვიცი, ხა ეს არის აბსოლუტურად დაუგონარი მოვლენა და ის რომ განსაკუთრებული დამოკიდებულება არსებობს პარტიის დამფუძნებლის მიმართ, ეს არის აბსოლუტურად ლეგიტიმური. ქართული ოცნების დამაარსებელი შვეიცარულ ბანკს უკვე მეორედ უჩივის. Bidzina Ivanishvili Credit Suisse-ის პოლიტიკურ ზეწოლაში ადანაშაულებს. Იტყვება, რომ ბანკი ივანიშვილის ტრანზაქციებზე უარსებობა და მას რუსეთთან დაკავშირებულ პირად მოიაზრებს. მომხდარის გამო ქართული ოცნების დამფუძნებელი უახლოეს მომავალში საერთაშორისო მედიისთვის პრესკონფერენციების სერიას გამართავს. ინფორმაციას ივანიშვილის მიერ დაქირავებული პრესსამსახური PR კომპანია ავრცელებს.